შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა უცხო ქვეყნის 41 მოქალაქე გააძევეს. საქართველოდან გაძევებული იქნა აზერბაიჯანის, თურქეთის, თურქმენეთის, ინდოეთის, იორდანიის, ირანის, ნეპალის, პაკისტანის, რუსეთის, სამხრეთ აფრიკის, სომხეთის და ზიმბაბვეს მოქალაქეები. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, 2025 წლის ივნისის თვეში უცხო ქვეყნის 124 მოქალაქე გააძევეს საქართველოდან, ხოლო 2025 წლის 6 თვის მონაცემებით სულ გაძევებულია უცხო ქვეყნის 525 მოქალაქე, რაც წინა წლების ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 280%-იან ზრდას წარმოადგენს.